მოგესალმებით, ბატონო მიხეილ, მადლობა თქვენი ანგარიშის მოხსენებისთვის. ბევრი ისაუბრეთ და ზოგადად ბევრი საუბრობთ ბოლო პერიოდში მასობრივ ფეხბურთზე, რაც ძალიან მასობრივ სპორტზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. დამეთანხმებით და ასევე თქვენ მოხსენებაში იყო ამაზე საუბარი. მე მინდა გთხოვოთ და ჩვენს ზათავად ყველანაირად დაგიხმაროთ, გვეჭი ამოგიდგეთ და ერთობლივად ხელი შეუწყოთ ამ მასობრიობის დას ჩვენ ქვეყანაში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ეს სკოლებში. ხელშეწყობა მოსწავლეებისო კიდევ უფრო მეტად იყვნენ ჩართულები, ანუ სპორტულ აქტივობას გულისხმობ, რაც მნიშვნელოვანია. და ასევე მინდა ერთ საკითხს გავამახვილო ყურადღება და თქვენს გთხოვოთ და აქაც სათავად რომ ყველანაირად ერთობლივად განვახორციელოთ ხელშეწყობას გოგონების სპორტით დაკავების, ანუ მათ მოტივაციის მიცემა, გვერდში დგომა, ვინაიდან ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს ჩვენი წარსულიდან გამომდინარე ძალიან რთული არის და სულ ყოველთვის რაღაც ხელშემშლელი ფაქტორები არსებობს, თუ რატო უნდა იყოს გოგონა დაკავებული სპორტით. მიმაჩნია ეს არასწორი არის და პირიქით უფრო მეტად უნდა დავეხმაროთ, უფრო მეტად ხელი უნდა შეუწყოთ ამ მიმართულებას, ვინაიდან აუცილებელია და მე მგონია, რომ არავის არ აქვს უფლება ვინმეს გადაუწყვიტოს, თუ რატო უნდა თამაშობდეს მაგალითად გოგონა ფეხბურთს ან სხვა სპორტით იყოს დაკავებული. პირიქით ჩვენ გვერდში უნდა დაუდგეთ და დავეხმაროთ, რომ რაც შეიძლება მეტი გოგონა იყოს სპორტით დაკავებული. მადლობა.